ლოცვითა წმინდათა მამათა ჩვენთათა უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო დიდება შენდა. მეუფეო ზეცათაო ნუგეშინის მცემელო სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა, საუნჯეო კეთილთაო მომნიჭებელო ცხოვრებისაო, მოვე და დაიმკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნენ სახიორო სულნი ჩვენი. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ყოვლა წმინდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ. უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან, მეუფეო შეგვინდე უსჯულოებანი ჩვენი. წმინდაო მოიხილე და განკურნე ნუძლურებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მომე ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მა ჩვენთა. და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, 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 უფალო შეგვიწყალენ. მოვედით აყვანისვცეთ მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით აყვანისვცეთ და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით აყვანისვცეთ და შეურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უსჯულოებაი ჩემი. უფროს გამბანე მე უსჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე, რამე თუ უსჯულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის, შენ მხოლოდსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლდე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უსჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამან ჩემმან, რამე თუ ესერა ჭეშმარიტებაი შეიყვარე უჩინონი და დაფარულნი სიბრძნისა შენისანი გამო მიცხადენ მე. მასხურო მე უსუპითა და გამსმინდნე მე, განბანო მე და უფრო ის თოვლისა გამსპეტაკნე, მასმნო მე გალობა და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველნი უსჯულოებანი ჩემნი ახოცენ, გული წმინდა იდაბადე ჩემთანა ღმერთო და სულიც ფელი განმიახლე გვამსა ჩემსა, ნუ განმაგდე მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლნე უსჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენდა მოიქცენ, მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო, იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო ბაგენი ჩემი აღახვენ და პირი ჩემი უთხოვდეს ქებულებასა შენსა, რამე თუ უკეთუმცა გენება მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ გთნდეს, მსხვერპლი ღმრთისა არს სული შემუსრული, გული შემუსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოფს, კეთილი უყავ უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშინე ზღუდენ იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლა დასაწველი, მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. მივისწრაფოთ დღეს მართალნო საღმრთოისა და ყოვლად სასწაულთმოქმედისა ხატისა მიმართ ყოვლად წმინდისა ღვთისმშობელისა, რომელი ზეციურისა შეუსმელისა ბარძიმისა თვისისა გულმოწყალებისა მიერ აღავსებს გულთა მორწმუნეთა, სასწაულთა აღმოუცენებს კაცთა მართალთა, რამე თუ ჩვენ მხილველნი და ყურადმღებელნი დღესასწაულობთ სულითა და მხურვალებითა გიხმობთ, განკურნენ წყლულებანი და ვნებანი ჩვენი მვედრებელთანი ძისა შენისა და ქრისტეს ღმრთისა ჩვენისა მომართ და აცხოვნენ სულნი ჩვენი. მოგვემადლა ჩვენ გამოხსნაი საკვირველი და რჩეული ხატი შენი წმინდაი დედოფალო ღვთისმშობელო, რამე თუ დახსნილნი გამოჩინებითა მისითა ხორციელთა და სულთა სენთაგან და ურვათაგან ყოველთა სამადლობელსა ქებასა მიგიძღვანებთ შენ მეოხსა ყოვლად ძლიერსა. რამე თუ შენ დედოფალო ჩვენ მიერ სახელდებულო ბარძიმად შეუსმენლად კეთილგვამოვანებითა გარდამოიხილავ სულთქმათა და გოდებათა ჩვენ ზედა და განათავისუფლებ ტანჯულთა სნებითა მით ლოთობისაითა, რისთვისცა გიხმობთ შენ სარწმუნოებით გიხარვდნენ დედოფალო ბარძიმო შეუსმელო დამაცხრობლო წყურვილთა სულთა ჩვენთაო. დაუცხრომლად გადიდებენ შენ დედოფალო ღვთისმშობელო ანგელოზთა წესნი და დასნი მართალთანი, ვითარცა შუამდგომელსა მრავალმცოდველისა ქრისტიანისა ერისა უსჯულოებითა დამძიმებულისა და დანთქმულისა ცოდვათა შინა, რამე თუ მოემადლა მას ნუგეშინისცემა და საცხოვრებლად მისისა წყალობაი შენი სასწაულთ მოქმედთა ხათთა მათ შენთა მიერ მრავალსახელდებულთა და ვხედავთ მათ ყოველსა ქვეყანასა ზედა, ვითარცა ვარსკვლავთა ცისათა და ერთისაცა მხოლო ისა ხატისა ბარძიმისა შეუსმელისა მომართ მოლტოლვინი გიხმობთ სიღრმით გულისათ, გიხარვდენ სამკვიდრებლო ღმრთისა მიუწვდომელისაო, გიხარვდენ მრავალ ჟამს განმაკვირვებელო კაცთაო, გიხარვდენ მწუხარებათა მიერ აღმოცველო ცოდვათა ჩვენთაო, გიხარვდენ ურვისა მიერ მკურნალო უძლურებათა ჩვენთაო, გიხარვდენ სასწაულთ მოქმედითა ხატითა შენითა გარდამომავლენელო ჩვენზე და შენისა მოწყალებისაო, გიხარვდენ გამოჩინებითა მათითა განმამხიარულებელო გულთა ჩვენთა ურვეულთაო, გიხარვდენ ღმრთისა მიმართ მომაქცეველო ყოველთაო ყოვლად საკვირველო, გიხარვდენ დამხსნელო გეენისაგან საუკუნოისაო, გიხარვდენ დედოფალო ბარძიმო შეუსმელო დამაცხრობლო წყურვილთა სულთა ჩვენთაო. ყოვლადწმინდაო დედოფალო მხედველმან გულთა მწუხარებისა და სულთა ტანჯვისათა და სინანდულისა მხურვალისა კაცთა მათ შეპყრობილთა ლოთობისა დამთქმელისა ცოდვისა მიერ კეთილად ინებე მოვლინებაი ყოვლად სასწაულთ მოქმედისა ხატისა შენისა ბარძიმისა შეუსმელისა მომართ მღვთივდაცულისა ერისა შენისა, რაითა ყოველნი მისდა შევრდომილნი სარწმუნოებითა და შემუსრულებითა გულისათა მიემთხვეოდნენ კურნებასა სენთაგან თვისთა სალმობიერთა და სიღრმით სულისად ხმობდნენ ღმრთისა მიმართ. ალილუია. ლოთობისა ვნებითა შეპყრობილმან კაცმან ვინმე მან შემდგომად სამგზის გამოცხადებისა ღირსისა ვარლაამისა გულისხმის ყოფილმან მისისა ბრძანებისა მან მიისწრაფა ღვთივსულიერსა ქალაქსა სურპუხოვოსა და მუნ მონასტერსა შინა მიიქოა ხატი შენი წმინდაი ბარძიმად შეუსმელად სახელდებული, ხოლო ჩვენ მხილველნი ესე ვითარისა წყალობისანი ჩვენ ცოდვილთა მომართ ღვთივსასოებითა გიხმობთ შენ. გიხარვდენ ღვთისმოსავთა კაცთა მიერ განმაცხადებელო ცოდვილთათვის სასწაულთა შენთა დიდებათაო. გიხარვდენ შრომსჭვრეტელო მესაჭეო მათთვის მაჩვენებელო გზათა ცხოვრებისათაო. გიხარვდენ წინამძღვარო ჩვენო ყოვლად სახიერო მიმრქმელო ჩვენო სიყვარულითა შენითაო. გიხარვდენ მასწავლელო ჩვენო სამადლობელისა აღვლენისა ყოველთა ზედა ქველის საქმეთა შენთაო. გიხარვდენ სიხარულად გარდამაქცეველო მწუხარებისა ჩვენისაო. გიხარვდენ განმანათლებელო ჩვენო სასოებითა უეჭველითაო. გიხარვდენ დამარღვეველო მომკვლელთა ვნებათა ჩვენთაო. გიხარვდენ წარმართებელო ჩვენო კეთილთა მიერ ზრახვათაო. გიხარვდენ დედოფალო ბარძიმო შეუსმელო დამაცხრობლო წყურვილთა სულთა ჩვენთაო. ძალი მაღლისა და მადლი დედოფლისა განამტკიცებდა კაცსა ვინმესა ტანჯულსა ლოთობისა უძლურებითა, რაჟამს იგი ფეხითა მიუძლურებელითა მივიდოდა ქალაქსა მას მიმართ ღვთისმშობლისათა აღსრულებად ბრძანებათა, რომელი იტყოდა ბაგითა ღირსისა ვარლაამისათა, ხოლო რაჟამს მიიწია ქალაქსა მაშინა და მიიქოა ხატი ყოვლადწმინდისა ღვთისმშობელისა მსწრაფლ, ხოლო განიკურნებოდა უძლურებათა მათგან სულიერთა და ხორციელთა თვისთაგან და სიღრმით სულისად ხმობდა სამადლობელსა ღმრთისა მიმართ. ალილუია. მქონებელი წყაროისა დაუშრეტელისანი, ზეციურისა ძღვენისა ბარძიმისა შეუსმელისანი, არაოდენ სურპუხოვოსა ქალაქისა ერნი, არამედ მართლმადიდებელნი ქრისტიანენი ყოველნი სხვათა მათ დაბათა და ქალაქთა მოლტოლვილნი მომართ ყოვლად სასწაულთ მოქმედისა ხატისა შენისა შეუსმელად ბარძიმად სახელდებულისა და წინაშე მისსა მიმთხვეველნი კურნებათა შენ და შევრდომილნი ხმობენ გალობასა სამადლობელსა. გიხარვდენ ემბაზო რომელსაშინა დაინთქმებიან ცოდვანი ჩვენნი, გიხარვდენ ბარძიმო რომლისა მიერ ცხოვრებაი მოგვიღებიეს. გიხარვდენ მკურნალო სულთა და ხორცთა ჩვენთაო, გიხარვდენ შემუსვრელო ვნებათა ჩვენთაო, ძალისა მიერ ლოცვათა შენთა, გიხარვდენ მომგებელო სახმართა კეთილთა, ყოველთათვის ვედრებისა მათისაებრ,. გიხარვდენ ყოველთათვის მიმგებელო აღურაცხელისა უხვებისა შენისაო, გიხარვდენ განმეღებელო ჩვენ და საუნჯისა მოწყალებისაო, გიხარვდენ წყალობისა გარდამომავლინებელო კაცთა მომართ დაცემულთაო, გიხარვდენ დედოფალო ბარძიმო შეუსმელო დამაცხრობელო წყურვილთა სულთა ჩვენთაო. ღელვასა შინაგან მქონებელი გულისიტყვათა იჭმნეულთასა და გამოუთქმელისა გულმოწყალებისა შენისა მომართ მოლტოლილნი მხურვალებითა და სინანულითა შეპყრობილნი ლოთობისა ვნებითა, მიემთხვევიან კურნებათა და სიღრმით გულისათ უგალობენ შენგან შობილსა მაცხოვარსა ჩვენსა. ალილუია. ეს მარა უფალსა სალმობიერი მწუხარებაი გოდებაი და ცრემლნი დედათა მოხუცებულთა ყრმათა და მახლობელთა მათთა რომელნი იგვემებოდნენ ლოთობისა ვნებითა დედოფალო მიჰმადლა ხატი შენი, რომელისა მიმართ მოლტოლველნი ყოველნი მოიხვეჭენ ნუგეშინისცემასა და სულიერსა სიხარულსა და ცრემლითა ხმობენ შენდა. გიხარვდენ კრავო მშობელო ტარიგისაო აღმღებელისა ცოდვათა სოფლისათაო, გიხარვდენ ბარძიმო აღმომადინებელო სიხარულისაო წყაროთაგან უკვდავებისა, გიხარვდენ ნუგეშინის მცემელო დედათა მწუხარეთაო, გიხარვდენ სასო უსასოთაო, გიხარვდენ ყოველთა შენდა მოლტოლვილთა დამფარველო მადლითაო, გიხარვდენ სიხარულო დამხიარულებაო ურვეულთაო, გიხარვდენ დამუყუდებელო ლოთობისა მღელვარეთა ვნებათაო, გიხარვდენ სულთა შენთა განმაპყრობელო შეწევნისათვის ჭირვეულთაო, გიხარვდენ დედოფალო ბარძიმო შეუსმელო დამაცხრობელო წყურვილთა სულთა ჩვენთაო. გამოგვიჩინე ხატი შენი პატიოსანი მსგავსად ვარსკვლავისა მიწ ღმრთიმავალისა დედოფალო სოფლისაო, რომლისა მხილველნი გულსმოდგინებითა სარწმუნოებითა გევედრებით შენ ღვთისმშობელო ხმობელნი განკურნენ ყოველნი ჭირვეულნი ლოთობისა და სენთაგან სხვათა მრავალთა მიერ და განსწავლენ მართალნი ქებისა გალობასა შინა ღვთისმშობელისა მიმართ. ალილუია. მხილველნი ყოვლად დიდებულთა სასწაულთა და ყოვლად საკვირველთა ნიშთა, რომელსა აღასრულებდა არა მხოლოი ხატი იგი შენი გამოჩინებული ქალაქსა მასსა, არამედ ყოველნი გარდამოწერილნი გამოხატულებანი მისნი და შევრდომილნი სიმდაბლითა გიგალობთ შენ. გიხარვდენ შემწეო მსწრაფლგამომაჩინებელო ყოველთათვის გულსმოდგინებითა შენდა მოლტოლვილთაო, გიხარვდენ მხურვალეო შემსმენელო ლოცვათა ჩვენთაო, გიხარვდენ მაკურთხეველო სურპოხოვისა კურთხევითა შენითაო, გიხარვდენ ქვეყნიესა საზღვართა შინა გამომაჩინებელო შენთა სასწაულთა დიდებისაო, გიხარვდენ კურნებათა დაულევნელო საუნჯეო ყოველთა ჭირვეულთაო, გიხარვდენ მფარველო ყოვლად ძლიერო სიფხიზლისათვის კეთილად მოღვაწეო, გიხარვდენ წარმართებაო მბრძოლთა მათ წინააღმდგომ სოფლისა ხორცისა ეშმაკისა და მემთვრალეობისაო, გიხარვდენ გულსმოდგინეო მეოხო სოფელსა ამაშინა ღვთისმოსაობითა ცხოვნებულთაო, გიხარვდენ დედოფალო ბარძიმო შეუსმელო დამაცხრობელო წყურვილთა სულთა ჩვენთაო. ქადაგებელნი სასწაულთა შენთანი ღვთისმშობელო, რომელი იქმნებიან ბარძიმად შეუსმელად სახელდებულისა ხატისა შენისა მიერ, ცრემლით გევედრებით შენ ყოვლადწმინდაო, განგვანთავისუფლენ ჩვენ ვნებისაგან ღვინისა მიმართ და ცოდვითა დაცემისაგან, განგვსწავლენ ჩვენ თავშეკავებასა შინა, რაითა უგალობდეთ ღმერთსა, ალილუია. გამობრწყინდა საღმრთოისა დიდებისა ნათელსა შინა ქალწულო საღმრთოი ყრმაი, მჭვრეტელი ღმრთისა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი, თუ ვითარ ჭურჭელსა შეუსმელსა ბარძიმსა შინა იმყოფების, ესეთ გხედავთ შენ ხატსა მას ზედა, რომელსა საიდუმლოდ სახელდვა ბარძიმი შეუსმელი, ლოთობისა ვნებისაგან ხსნაი მიჰმადლე ყოველთა სარწმუნოებილთ მოლტოლვილთა, რისთვისცა ხმობასა დაუდომებელსა ცრემლითა შეგწირავთ შენ. გიხარვდენ რამე თუ შენდა მიიხარებენ გუნდნი ანგელოზთანი და კაცთა ნათესავნი ყოველნი, გიხარვდენ რამე თუ აღმატებულ არს დიდებაი შენი ყოველსა საქებელსა ზეცისა და ქვეყანისასა, გიხარვდენ განმაცხადებელო ჩვენდა საღმრთოისა საიდუმლოისა ზიარებისასა საიდუმლოითა გამოსახულებითა ძისა ბარძიმსა მაშინა, გიხარვდენ შენ მიერ შობილისა ტარიგისა მიმართ, რომლისაგან ვჭამთ და ოდესმე შენ მიერ იზრდებოდა საკვირველად მიმასწავლებელო ჩვენო, გიხარვდენ ბარძიმო ცხოვრებისაო და უკვდავებისაო, მიმყვანებელო ჩვენდა მიმართ საუკუნოისა მის ცხოვრებისაო, გიხარვდენ დამაწყრულებელო სულთა წყურიელთაო სიხარულისა და უხრწნელებისა წყაროითაო, გიხარვდენ აღურაცხელითა მადლითა შენითა არადამტევებელო ყოველთა უმეტესად განგდებულთა და მოძულებულთაო,. გიხარვდნენ უფსკრულისა მისგან დანთქმისა აღმომტაცებელო უსასოთა ყოველთა შენითა გულმოწყალებითაო, გიხაროდნენ დედოფალო ბარძიმო შეუსმელო დამაცხრობელო წყურვილთა სულთა ჩვენთაო. კაცმან ვინმენ ნდლოთობისა სენისაგან შენ მიერ განკურნებისა სამადლობლად ინება დედოფალო განშვენება იყოლად საკვირველი სახათისა შენისა ქალაქსა მასშინა დავანებულისა და სიღრმით გულისა თუ გალობდა ღმერთსა ალილუია. გარდამოვლენილსა წმინდისაგან ხატისა შენისა სასწაულსა ახალსა ვჭვრეთ ჩვენ დედოფალო აღდგინებული ლოთობისა სნებისაგან მონაი შენი ვინმე სტეფანე მოლტოლვილი დედობრივისა მეოხებისა შენისა მომართ და დახსნილი მწარისა მის უძლურებისაგან თვისისა შენი მადლობელი ნიჭებითა ბრწყინვალითა შეამკობდა ხატსა მა შენსა და მისდა შერდომილი ცრემლით ხმობდა შენდა. გიხარვდენ ცხოველსმყოფელო წყაროო კურნებისაო, გიხარვდენ ბარძიმო ზეციურისა საღმრთოისა ძღვენისაო, გიხარვდენ აღმადგინებელო მდინარეო მარადის აღმომდინარეო, გიხარვდენ ზღვაო დამფარველო ყოველთა ჩვენთა ცოდვათაო, გიხაროდენ აღმადგინებელო დედობრივითა ხელითა შენითა ლოთობისა ცოდვითა დაცემულთაო, გიხაროდენ არაუგულებელსმყოფელო სამადლობელისა ძღვენისაო, გიხაროდენ განმამხიარულებელო გულთა ღმრთისმოსავთა კაცთაო, გიხაროდენ აღმასრულებელო ყოველთა კეთილთა ვედრებათა ჩვენთაო, გიხაროდენ დედოფალო ბარძიმო შეუსმელო დამაცხრობელო წყურვილთა სულთა ჩვენთაო. უცნაურ არს და საეჭველ სარწმუნოთათვის სმენად, თუ ვითარ ხატი შენი ბარძიმი შეუსმელი აღმოგვიცენებს სასწაულთა მათ ღმრთეებრივთა კურნებათათა, ხოლო ჩვენ ყოველთა მინდობილთა სიტყვათა მათ შენთა, რომელთა აღმოიტყოდი პირველ დაწერილისა ხატისა შენისა მიმართ ვითარმეთ, მადლი ესე ჩემი და ჩემგან შობილისა ძისა იქმნეს ამათზე და გვრწამს ვითარმედ ხატიცა ესე შენი მადლსა შენსა აღმოაცენებს და მითვე ღვთისმსასოებითა თაყვანისმცემელნი შენი ამბორს ვუყოფთ მას და ვუხმობთ ღმერთსა ალილუია. ლოთობისა სნებითა ტანჯულნი კაცნი შენზე და დასდებენ სასოებელსა ყოველსა ღვთისმშობელო გარდამოიხილე უძლურებათა და ვნებათა მათ ჩვენთაზე და ვინ აღმოგვიყვანოს ჩვენ ცოდვილნი უფსკრულისაგან დანთქმისა და ხორციელისა სიგლახაკისაგან, არათუ შენ დედოფალო. ამისთვისა მოვიდრეკთ მუხლთა ჩვენთა წინაშე ყოვლად წმინდისა ხატისა შენისა და გიგალობთ შენ, გიხარვდენ შესავედრებელო ცოდვილთა და განგდებულთაო, გიხარვდენ შეწევნისა ზეციურისა, გარდამომავლენელო შენდა მიმხმობელთაო, გიხარვდენ ცოდვილთათვის მაჩვენებელო მოწყალეთა შენთა სიღრმისაო, გიხარვდენ უსასოთათვის მომნიჭებელო მხნებისაო, გიხარვდენ ლოთობისა სნებითა ტანჯულთათვის განპყრობელო ხელთაო, გიხარვდენ უგეშინისმცემელო მადლითა საღმრთოითა ტანჯულთა დამთმენელო, გიხარვდენ განმკურნებელო სულიერთა და ხორციელთა უძლურებათა ჩვენთაო, გიხარვდენ მასწავლელო ჩვენ და უგულებელს ყოფისა ამაოთა საშვებელთა სოფლისა ამისათაო, გიხარვდენ დედოფალო ბარძიმო შეუსმელო დამაცხრობელო წყურვილთა სულთა ჩვენთაო. ყოველი ბუნება ანგელოზთა განაკვირვა გულმოწყალებისა შენისა საქმე მან უფალო, რამე თუ მოჰმადლე ცოდვილსა ნათესავსა კაცთასა მტკიცეი შემწეი და შუამდგომელი უძლურებათა ჩვენთა მომხილველი და ლოთობისა მწარისა სნებისაგან დამხსნელი და მართალთათვის მასწავლელი გალობისა ღმრთისა მიმართ ალილუია. კაცნი მჭვრეტელნი უღონო არიან ღირსად ქებად დედოფალო დიდებულისა გამოვლინებისა ხატისა შენისა, არცა ჩვენ ცოდვილთა ძალგვით საქებელთა ლოცვათა ღირსებით შეწირვად შენდა მეოხისა ჩვენისა მომართ არა წმინდითა ბაგითა ჩვენითა გარნა მჭვრეტელნი სასწაულთა მათ აღურაცხელთა გარდა მომდინარეთა ხატისაგან შენისა განმხიარულებულნი სულითა და გულით ხმობთ შენდა გიხარვდენ სახისაგან წმინდისა შენისა გარდამომადინებელო სასწაულთაო გიხარვდენ მწრაფშემსმენელო ჭირთაგან და მწუხარებათაგან გიხარვდენ მომწყულელო უარის მყოფელთა შენთაო გიხარვდენ ყოვლისაგან ბოროტისა დამცველო შენდა მომართ მოლტოლვილთაო გიხარვდენ ცოდვისა წვდიადისა და ვნებათა ბნელისა განმდევნელო სიმშვიდისა შენისა ნათლითაო გიხარვდენ სიყვარულითა ძისა შენისა და შენდა მომართ აღმავსებელო სულთა ჩვენთაო გიხარვდენ ყოვლად ბრძენო წარმართებელო ჩვენ და გზისა მის სინანულისაო გიხარვდენ წინაშე მართლისა მსაჯულისა კეთილისა სიტყვის გებისა ჩვენთა ყოველთათვის შუამდგომელო მხურვალეო. გიხარდნენ დედოფალო ბარძიმო შეუსმელო დამაცხრობელო წყურვილთა სულთა ჩვენთაო. ცხოვნება ირა სოფლისა ინებე მრავალთა ლოთობისა სნებითა ტანჯულთა ხატიშენი სასწაულთ მოქმედი მოჰმადლე ღვთისმშობელო და ყოველდივ ნებისა ამის მიერ შეპყრობილნი მოიღვტიან მომართ ყოლადწმინდისა ხატისა შენისა და განკურნებულნი ლმობიერად ხმობენ ღმერთსა ალელუია. შენ ხარ ზღუდეი და საფარველი კაცთათვის ტანჯულთა ლოთობისა სნებითა და ყოველთა მოლტოლვილთათვის შენდა და ღვთისმოსაობითა პატივისმცემელთა წმინდისა ხატისა შენისათა, რამე თუ მოგვემადლა იგი ყოველთა კეთილთა მომნიჭებელისაგან უფლისა შეწევნად და კურნებად სასიკვდინისაგან მის ვნებისა და მის მიერ მოგვიწოდს ჩვენ გალობად შენდა. გიხარდენ სასოო უსასოთაო და დამშრეტელო ვნებათა ჩვენთაო, გიხარდენ აღმადგინებელო ხორციელთა და სულიერთა უძლურებათაო, გიხარდენ განწმენდელო ბილწებათა ჩვენთა სიწმინდითა შენითაო, გიხარდენ განმანათლებელო უღირსებისა ჩვენისა შენითა მადლითაო, გიხარდენ უხრწნელებითა შემმოსველო წარმავალი სახლ წნადობისა ჩვენისაო, გიხარდენ შუამდგომელობითა შენითა განმამტკიცებელო ჩვენთა ლოცვათაო, გიხარდენ განმაძლიერებელო ჩვენო უძლურებათა შინა ჩვენთაო, გიხარდენ მწრაფლგამდევნელო არმურისა ვნებათასა ჩვენზე და მოწევნულთაო, გიხარდენ დედოფალო ბარძიმო შეუსმელო დამაცხრობელო წყურვილთა სულთა ჩვენთაო. ნუ გულებელს ყოფ წმინდაო გალობას ამას ჩვენსა შეწირულსა შენდა სიმდაბლით, სავსებით სიყვარულისათა და გულსმოდგინებითა და ნუ გარე მიიქცე პირსა შენსა უსასოთაგან და შეპყრობილთა მათგან უძლურებითა ლოთობისათა, არამედ შეეწიე მათ რაითა განიწმინდნენ უწმინდურებისაგან ყოვლისა ცოდვისა და ღირსად შემძლებელ იქნენ სამართლად გალობად ღმრთისა მიმართ. ალელუია. ნათლისა მტვირთველად ლამპრად გხედავთ შენ ყველაწმინდაო ქალწულო, რამე თუ ხატი შენი წმინდაი სხივთა მიერ მადლისა შენისათა განსდევნის წყვდიათსა ცოდვისასა და ქველის მოქმედისა გზასა ზედა ბრწყინვალესა წინა უძღვის ყოველთა სარწმუნოებითა შენ და მხმობელთა ესრეთ. გიხარდენ მეოხებითა შენითა გამომხსნელო მრავალ ამბოხიერებისაგან ამოვისა ამი სოფლისაო. გიხარდენ ვნებათა ჩვენთა მოკვდინებათა შინა შემწეო ჟამსა ხორციელთა ბრძოლათაო. გიხარდენ დამნერგველო გულთა შინა ჩვენთა ზრახვათა კეთილთაო. გიხარდენ განმანათლებელო უწმინდურისა სინდისისა ჩვენისაო. გიხარდენ განმანთავისუფლებელო ლოთობისა სნებითა სალმობიერთაო. გიხარდენ მომხმობელო მომართ სინანულისა და გულისხმისყოფისა ჭეშმარიტებისაო. გიხარდენ მომალბობელო ყოველთა განბოროტებულთაო. გიხარდენ მაცხოვნებელო მვედრებელთა შეწევნისა შენისა და სახელისა შენისა მადიდებელთაო. გიხარდენ დედოფალო ბარძიმო შეუსმელო დამაცხრობელო წყურვილთა სულთა ჩვენთაო. მადლი ღმრთისა დადგრომილი ხატსა შენსა ბარძიმად შეუსმელად სახელდებულსა ზედა დედოფალო მოუწოდსთვისა მიმართ მწუხარეთა უმწეოთა ქვრივთა და სალმობიერთა ყოველთა და უმეტესად ტანჯულთა სნებითა ლოთობისათა და არა ამაოდ მიმთხვევით ბარძიმსა შეუსმელსა შენსა ღმრთეებრივისა ძღვენისა ყოლაწმინდაო და უხვებითა მოიღებენ კურნებასა ყოველნი ხატისა მის სასწაულთ მოქმედისა შენისაგან და მადლობით ხმობენ ღმერთსა ალელუია. მგალობელნი სასწაულთა შენთა და დიდისა წყალობისა გამოვლინებისანი კაცნი ლოთობისა ვნებითა შეპყრობილნი გევედრებით შენ დედოფალო გვაცხოვნენ და შეგვიწყალენ და დაგვადგინენ ჩვენ გზასა ზედა სიმართლისათა და ნუ დაგვიტევებ ჩვენ მომპოვნებელთა საფარველისა შენისა და მხმობელთა შენდა. გიხარდენ მოზღუდვილობისა მომართ მომხმობელო შეპყრობილთა ლოთობისა ცოდვითაო. გიხარდენ განმანთავისუფლებელო ღვინისა მიმართლ ტოლვისაგან მოწყალებითა შენითაო. გიხარდენ ყოველჟამ განმკურნებელო ლოთობისა მწარისა სნებისა მიერ ტანჯულთაო. გიხარდენ მწრაფლშემწეო ვნებათა მიერ ჭირვეულთაო. გიხარდენ მხნებაო საკვირველო სულმოკლეთაო. გიხარდენ უაღმატებულესო სიხარულო სათნოთა გულითაო. გიხარდენ დამამდაბლებელო მზვაუბართაო. გიხარდენ მდაბალთა აღმართებაო და მნებებელო ყოველთა ცხოვნებისაო. გიხარდენ დედოფალო ბარძიმო შეუსმელო დამაცხრობელო წყურვილთა სულთა ჩვენთაო. ჰოი ყოლადმოწყალეო დედაო ტკბილისა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესო, შეისმინე ნაწინდელნი ესე ვედრებანი ჩვენი და გვიხსნენ ჩვენ ყოველთა სენთა სულიერთა და ხორციელთაგან. უმეტესად შეწიე ლოთობისა სნებითა გვემულთა მონათა, რაითა არა ბოროტად წარწყმდნენ, არამედ ცხოვნებული შენ მიერ მარადისს უგალობდნენ ღმერთსა, ალილუია. ჰოი ყოველდმოწყალეო დედაო, ტკბილისა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესო, შეისმინე აწინდელნი ესე ვედრებანი ჩვენი და გვიხსენ ჩვენ ყოველთა სენთა და სულიერთა და ხორციელთაგან, უმეტესად შეეწიე ლოთობისა სნებითა გვემულთა მონათა შენთა, რაითა არა ბოროტად წარწყმდნენ, არამედ ცხოვნებულნი შენ მიერ მარადისს უგალობდნენ ღმერთსა, ალილუია. ჰოი ყოველდმოწყალეო დედაო, ტკბილისა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესო, შეისმინე აწინდელნი ესე ვედრებანი ჩვენი და გვიხსნენ ჩვენ ყოველთა სენთა სულიერთა და ხორციელთაგან, უმეტესად შეეწიე ლოთობისა სნებითა გვემულთა მონათა შენთა, რაითა არა ბოროტად წარწყმდნენ, არამედ ცხოვნებულნი შენ მიერ მარადისს უგალობდნენ ღმერთსა, ალილუია. დაუცხრომლად გადიდებენ შენ დედოფალო ღვთისმშობელო ანგელოზთა წესნი და დასნი მართალთანი, ვითარცა შუამდგომელსა მრავალცოდველისა ქრისტიანისა ერისასა, უსჯულოებითა დამძიმებულსა და დანთქმულისა ცოდვათა შინა, რამე თუ მოემადლა მას ნუგეშინისცემა და საცხოვნებლად მისისა წყალობაი შენი სასწაულთმოქმედთა ხატთა მათ შენთა მიერ მრავალსახელდებულთა და ვხედავთ მათ ყოველსა ქვეყანასა ზედა ვითარსა ვარსკვლავთა ცისათა და ერთისაცა მხოლო ისა ხატისა ბარძიმისა შეუსმელისა მომართ მოლტოლვილნი გიხმობთ სიღრმით გულისათ, გიხაროდენ სამკვიდრებლო ღმთისა მიუწვდომელისაო, გიხაროდენ მრავალ ჟამს განმკვირვებელო კაცთაო, გიხაროდენ მწუხარებათა მიერ აღმხოცელო ცოდვათა ჩვენთაო, გიხაროდენ ურვისა მიერ მკურნალო უძლურებათა ჩვენთაო, გიხაროდენ სასწაულთმოქმედითა ხატითა შენითა გარდამომავლენელო ჩვენზე და შენისა მოწყალებისაო, გიხაროდენ გამოჩინებითა მათითა განმამხიარულებელო გულთა ჩვენთა ურვეულთაო, გიხაროდენ ღმთისა მიმართ მომაქცეველო ყოველთაო ყოლად საკვირველო, გიხაროდენ დამხსნელო გეენისაგან საუკუნოისაო, გიხაროდენ დედოფალო ბარძიმო შეუსმელო დამაცხრობელო წყურვილთა სულთა ჩვენთაო. მოგვემადლა ჩვენ გამოხსნაი საკვირველი და რჩეული ხატი შენი წმინდაი დედოფალო ღვთისმშობელო, რამე თუ დახსნილნი გამოჩინებითა მისითა ხორციელთა და სულიერთა სენთაგან და ურვათაგან ყოველთა სამადლობელსა ქებასა მოგიძღვანებთ შენ, მეოხსა ყოლად ძლიერსა, რამე თუ შენ დედოფალო ჩვენ მიერ სახელდებულო ბარძიმად შეუსმელად, კეთილგვამოვნებითა გარდამოიხილავ სულთქმათა და გოდებათა ჩვენთა ზედა და განგვანთავისუფლებ ტანჯულთა სნებითა მით ლოთობისათა, რისთვისცა გიხმობთ შენ სარწმუნოებით გიხაროდენ დედოფალო ბარძიმო შეუსმელო დამაცხრობელო წყურვილთა სულთა ჩვენთაო. ჰოი მოწყალეო დედოფალო შენისა მეოხებისა მომართ მოლტოლვილთ დღეს ლოცვასა ჩვენსა ნუ უგულებელს ყოფ, არამედ მოწყალედ ისმინე ჩვენი შვილთა დედათა და მემთვრალეობისა მწარისა სენითა მოწყვლულთა გოდებაი და ვედრებანი დედისა ჩვენისა ქრისტეს ეკლესიისანი და აღადგინენ დაცემულნი ძმანი დანი და ნათესავნი ჩვენი ყოველნი. ჰოი მოწყალეო დედაო ღვთისაო, მიახლე გულთა მათთა და სწრაფ განკურნე იგინი წანწმენდელისა ცდომილებისაგან და მხსნელი მოთმინებაი მიმადლენ მათ. ევედრე ძესა შენსა ქრისტესა ღმერთსა ჩვენსა, რაითა შეგვინდვნეს ჩვენ შეცოდებანი ჩვენი და არა განაშოროს წყალობაი თვისი ერისაგან თვისისა, არამედ განგვამტკიცენ ჩვენ სიფხიზლესა და უმანკოებასა შინა. შეიწირენ ყველაწმინდაო ღვთისმშობელო ლოცვანი და ცრემლნი დედათანი დათხეულნი შვილთა თვისთათვის. შეიწირენ მოთქმანი ცოლთანი ქმართა ზედა თვისთა მტირალთა და ობოლთა და ღატაკთა პირმშოთა, რომელნი დაუტევეს შეცდომილთა მათ და ჩვენიცა ყოველთა, რომელნი შეურდებით ხატსა შენსა, რაითა მიახლოს სულთქმაი ჩვენი შენდა მომართ შეწირული საყდარსა ღმთისა მაღლისასა, დამიფარენ ჩვენ და დამიცვენ ჩვენ ეშმაკისა მახეთა და ყოველთა მბრძოლთა ჩვენთაგან, შეგვეწიენ საშინელსა დღესა განსვლისა ჩვენისასა, რაითა მშვიდობით განვერნეთ ზეცისა საზვერეთა და ღირს ვიქმნეთ სასუფეველსა ცათასა, უკუნითი უკუნისამდე ამინ. ღირსას ჭეშმარიტად რათა გადიდებდეთ შენ ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანატრელი იქმენ ყოვლად უბიწო და დედად ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზესთაესა სერაფიმთასა, განუხრწნელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა, მხოლოსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებდეთ.. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მანადიც და უკუნითი უკუნისამდე ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო ლოცვითა ყოვლად წმინდისა დედისა შენისათა ღირსთა და ღმერთშემოსილთა მამათა ჩვენთათა და მადლითა და წყალობითა ხატისა ბარძიმისა შეუსმელისათა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ.